ჩვენ უფალი იესო ქრისტეს. ის აქ არის მეგობრებო და ის არასოდეს არ მოდის იმის გამო რომ საქმე არ ქონდა. ის ყოველთვის მიზან მიმართულად მიდიოდა ყველა ადგილას და დღეს ის აქ არის მეგობრებო. აქ არის რომ პასუხი გასცეს ჩვენს ლოცვებს, ჩვენს რწმენას თუ ურწმუნოებას, ჩვენს საჭიროებებს და მოდი ახლა თაყვანი ვცეთ მადლიერებით, როგორც ნიკამაც ილაპარაკა, საგალობლებშიც იყო. მოდით უთხრათ უფალს, უფალო, ყველა ფერზე ვამბობ უარს ერთი მიზნისთვის, შენი ხმა გავიგონო. გახსოვთ არა, საზრუნავი ბევრი იყო მართას და მარიამის სახლში. და ლოგიკურია. იქ სუფრისთვის ვიღაცას უნდა ეზრუნა, მაგრამ სულ ფიქრობდი, ხომ შეიძლებოდა უფალს გაეგო, როგორ ზრუნავდა მართა. მაგრამ მან უთხრა, მარიამმა უკეთესი წილი ამოირჩია. რა იქნებოდა, მართაც მის ფეხებთან დამჯდარიყო, ყველაფერზე უარი ეთქვა, ყველა საზრუნავზე და 1 საათის მერე, როდესაც უფალი მორჩებოდა ლაპარაკს, ეთქვა, მოდი ახლა ყველა შევეჭიდოთ სადილის მომზადებას. ზოგმა პური დაჭრას, ზოგმა ყველი გამოიტანოს. მართა არ დაკარგავდა სიცოცხლის სიტყვებს. და ახლაც მეგობრებო, მოდით მივიდეთ ჩვენს უფალთან და უთხრათ, ყველა საზრუნავზე უარს ვამბობ. შენს ფეხებთან მოვდივარ უფალო, რა გაქვს ჩემთვის სათქმელი. ამენ. დიდება შენ ჩემო უფალო იესო. მადლობა ამ ეკლესიისთვის. მადლობა შენი სულისთვის. შენი სულისაგან შობილი ადამიანებისთვის, ღმერთო. შენ ხარ ღმერთი ნოესი, აბრაამისა, ისაკისა, იაკობისა, შენ ხარ ღმერთი იოსებისა, იესო ქრისტესი, ყველა მოციქულისა, ყოველი მაღლიდან შობილი ადამიანისა, შენ ბატონობ საუკუნეებზე, წარსულზე, აწმყოზე, მომავალზე, შენ ყოველივე უწყი, მამა, შენ ზრუნავ შენს ხალხზე. უფალო, უარს ვამბობთ ყოველგვარ საზრუნავზე, ყოველგვარ შიშზე, ყოველგვარ ტკივილზე, ყველა ფიქრებზე, რაც კი შეიძლება ხელს გვიშლიდეს შენს ფეხებთან დაჯდომასა და შენი სიტყვის მიღებაში. ყველაფერი რაც კი ზეაღმართულია ჩვენს გულებში, შენი ჭეშმარიტების შემეცნების საწინააღმდეგოდ, იესოს სახელით იქნას ჩამოშლილი, დანგრეული, მოსწორებული, ყოველი ხევი ამოივსოს, ყოველი ბორცვი გასწორდეს. მოდი უფალო ჩვენს გულებში. ღმერთო, ელაპარაკე თითოეული აქ მყოფი ადამიანის გულს, ყველა იმ ადამიანის გულს, ვინც გარეთ შორიდან ისმენს ონლაინ უფალო, ან ჩანაწერს მოისმენს, ყველას ელაპარაკე ღმერთო. რამა თუ შენი სიტყვები უფალო სულია და სიცოცხლე და როდესაც მოვისმენთ შენ სიტყვებს, ჩვენც გავცოცხლდებით, ჩვენც გავნაყოფიერდებით და მოგიტანთ საუკუნო დიდებას, ერთადერთ და ჭეშმარიტ ღმერთს, შენ წმინდა სამებავ, მამაო, ძეო და სულო წმინდაო და მთელმა ეკლესიამ თქვას დიდება ჩვენს უფალს. შეგიძლიათ მიუძღვნათ მას აპლოდისმენტები, გაბრძანდით რამოდენიმე წუთით. ჩვენ ლოცვითი საჭიროებები გვაქვს, როგორც ყოველთვის და კარგია რომ ჩვენი ლოცვითი საჭიროებები მოგვაქვს უფალთან. დიდება ღმერთს, კარგია უფლის სახლში ყოფნა. სხვაგან კარგია, ცუდი არ არის, იქაც ეკლესიებში დავდივართ ხოლმე, მაგრამ აქ როდესაც ჩამოვდივართ, სახლი მაინც სულ სხვა. და მინდა გითხრათ, რომ ეს ეკლესია ერთ-ერთი საუკეთესო ეკლესიაა, რომელიც მინახავს ამ დედამიწის ზურგზე და მადლობა ღმერთს ამ ეკლესიისთვის. მაგრამ ჩვენ უფრო უკეთესი გვინდა, ასე არ არის? ამას წინათ ერთ ადამიანს ველაპარაკებოდი. დიეტაზე მელაპარაკებოდა, წონაზე, სწორკვებაზე და უცებ ლაპარაკში ასეთი აზრი უთხარი. იცი რა? ჭამა ყოველ დღე გვჭირდება მეთქი. ისე არ გამოვა მეგობრებო, რომ ჩვენ სადღაც ქორწილში წავიდეთ, ერთი კარგად მაგრად ოდიშით ამ სიტყვაზე გამოვძღეთ
მთელი თვის მარაგი შევჭამოთ და მე მთელი თვე ვიყოთ ძალიან სულიერები. ასე არ გამოვა. ღმერთმა ისე დაადგინა, რომ ჩვენს ფიზიკურ სხეულებს ყოველ დღე ჭირდება შესაბამისი ულუფა. ისე არ გამოვა, რომ დიასახლისმა თქვას, მოდი ახლა მე ერთი კვირა დავისვენებ და კვირის ბოლოს ძალიან მაგარ სადილს მოუმზადებ ჩემს შვილებს, მეუღლეს, ყველას და ისე დავაპურებ, რომ მე კიდე ერთი კვირა დავისვენო. ასე არ გამოვა. ხომ ეთანხმებით? ჩვენ ყოველდღე გვჭირდება შესაბამისი მინერალების, ვიტამინების, კალორიების მიღება, იმისთვის რომ სრულფასოვანი ჯანმრთელობა გქონდეს. იცით რატო ვლაპარაკობ ამას? იესომ თქვა, რომ მე ვარო პური არსობისა. და ის სულაც არ გულისხმობდა, თუმცა ესეც გულისხმება იმ მომენტში ჩვენს ფიზიკურ სხეულებს, ის გულისხმობდა, რომ ჩვენს სულიერ კაცს რასაჭმელიც ჭირდება, ეს არის ის, ვისაც ქვია იესო ქრისტე, სიტყვა ღმერთისა. ახლა ისე არ გამოვა, მეგობრებო, თვეში ერთხელ გადაშალო ბიბლია, მაგარ ქადაგებას მოусმინო, მთელი დღე ილოცო, იმარხულო, კარგი რაღაცეები მოისმინო სულიერებაზე და მერე მთელი თვე დაგავიწყდე სუფალი და გეყოს ეს. არ გამოვა ასე. შენ სისტემატურად, შენც და მეც, ყველა ადამიანს ამ დედამიწაზე სისტემატურად გჭირდება უფალთან მისვლა. ყოველდღიურ საწყისებზე მოსმენა მისი სულისაგან, მისი სიტყვისაგან, მოსმენა იმ დღევანდელი ულუფის მიღების სახით. ჩვენ ყველას გვიყვარს უფალი, მაგრამ ყოველდღე მასთან მისვლა გვიჭირს ხოლმე. ყოველდღიურად მისგან სიტყვის მოსმენა გვიჭირს ხოლმე. არა და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, ჩვენი შინაგანი კაცი იყოს გამოკვებილი, თორემ შეიძლება გარეგნულად კარგი ნასუქიც იყო, მაგრამ შენი სული შიმშილობისაგან სულს ღაფავდეს. შენი რწმენა დამსხრეული იყოს. ეჭვები გღრნიდეს, გეშინოდეს ხვალინდელი დღის და ფიქრობ, თითქოს ყველაფერი გაქვს, თითქოს ჯანმრთელობაც გაქვს, მაგრამ სულში მშვიდობა გაქვს დაკარგული, იმიტომ რომ სულიერი საზრდო აკლია შენ შინაგან კაცს. აი რატომ არის მნიშვნელოვანი ყოველ კვირა აქ მოსვლა? რატომ არის მნიშვნელოვანი უჯრედებზე, უბნის მსახურებებზე მისვლა, მოზიარეობა შენს დაძმებთან, უფლის სიტყვასთან, უფლის სულთან, იმიტომ რომ შენ ასე კვებავ შენ შინაგან კაცს. შეიძლება დღეს მოგეჩვენოს, რომ რაღაც განსაკუთრებული არ მოისმინე. უბრალოდ დამშვიდებული, გახარებული წახვედი აქედან, მაგრამ ხვალ როდესაც რაღაცა საჭიროება დადგება შენს წინაშე, სულიწმინდა დღეს მოსმენილს გაგახსენებს. ასე წერია, გამოისყიდეთო დრო. ვიდრე დადგება ის დღე, როდესაც თქვენი რწმენა გამოიცდება. ის ბოროტი დღე. დღეს გამოისყიდი ამ დროს, დღეს მიიღებ სწორ საკვებს, დღეს აივსები უფლის სულით, დღეს გამოიკვებები ღმერთის სიტყვით და იმ დღეს, როდესაც მტერი შეეცდება და გაზიანოს, მომზადებული დახვდები. ამენ. საოცარია ჩვენი უფალი. აი ამ დღეებში ეკლესიის საძმოშიც გავაზიარე და ეს ადგილი მინდა წაგიკითხოთ, რაც გულში მაქვს. ებრაელთა მეხუთე თავი 8 მუხლები და თუმცა ძე იყო ტანჯვის მეშვეობით ისწავლა მორჩილება და სრულქმნილი მარადიული გადარჩენის მიზეზი შეიქმნა ყველა მისი მორჩილისთვის. ყველა მისი მორჩილისთვის. და ღვთის მიერ ეწოდა მას ღვთელმთავარი მელქისედეკის წესი და ეს ადგილი განსაკუთრებით მიყვარს, იმიტომ რომ ეს მელქისედეკი არის განსაკუთრებული პიროვნება. და მასზე წერია, უმამოა ეს მელქისედეკი უკვე ებრაელთა მე-7 თავში, უდედო, უგვარტომო, არც დღესა დასაბამი აქვს და არც სიცოცხლის დასასრული, ღმერთის ძის მსგავსად რჩება მღვდლად სამუდამოდ.
და ებრაელთა 7:16, რომელიც ხორციელი აღთქმის რჯულის მიხედვით კი არ არის მღვდელი, არამედ უსასრულო სიცოცხლის ძალით. აი ეს განსაკუთრებით მიყვარს ეს ადგილი. უსასრულო სიცოცხლის ძალა. იცით, იყვნენ მღვდელმთავრები მოსეს დროს. ისინი ჯერ თავის სოდვებს ინანიებდნენ. მერე ერთი მღვდელმთავარი მოკვდებოდა, სხვა უნდა დაეყენებინათ. მაგრამ ახლა სხვანაირი მღვდელმთავარი ყავს. და წმინდა წერილი გარკვევით გვეუბნება, ეს არის მღვდელმთავარი არა ელეაზარის, არა აჰარონის შთამომავალი, არამედ მელქისედეკის წესით, რომელსაც არც დასაწყისი აქვს, არც დასასრული, სული იქნება მღვდელმთავარი, სულ მის ხელში იქნება ჩვენი სიცოცხლე, სულ ყოველთვის შემძლე იქნება, იზრუნოს ჩვენზე, უპასუხოს ჩვენს ლოცვებს, იტვირთოს ჩვენი ცოდვები და ასეც გააკეთა უსასრულო სიცოცხლის ძალა. იცით როგორ არის, აი ამ ტელეფონს აქვს თავისი ბატარეა, ელემენტს რო ვეძახით. დაუტენი ხოლმე და მთელი დღე ხანდახან შეიძლება 2 დღეც მეყოს, მაგრამ მერე თავრდება და ისევ მჭირდება დენის წყაროსთან რომ მიუერთდე. მაგრამ ვაი თუ სინათლე არ არის, ელექტროენერგია შეწყდა, მაშინ სრულიად უსარგებლოა. ჩვენ გვჭირდება ისეთი უსასრულო წყარო სიცოცხლის, რომელიც დამოკიდებული არ იქნება გარემოებებზე, რომელიც დამოკიდებული არ იქნება სირთულეებზე, რომლის ძალაც არ დაიშრიტება და იესო ქრისტეზე ასე გველაპარაკება წმინდა წერილი. ის არის ასეთი მღვდელმთავარი. მასთან უნდა მივიდეთ. მისი ძალა არ დაიშრიტება, მისი შესაძლებლობები არ შემოიფარგლება, მისი ხელი არ დამოკლდება, მისი ყური არ დამძიმდება, მისთვის შეუძლებელი არაფერი იქნება. ამენ. მაგრამ ჩვენ იმის გამო რომ ფიზიკურ სამყაროზე ვართ ხოლმე ორიენტირებული, აქაც ხანდახან რელიგიურად მოვდივართ. აქაც ხანდახან ჩვევის გამო მოვდივართ და არა იმისთვის რომ მოვისმინოთ მისი სიტყვა, ავივსოთ მისით. ჩვენ გონია რომ ერთხელ რომ შევჭამთ საჭმელს, ერთხელ რომ ავივსებით მისი სულით, კარგა ხანს გვეყოფა. არა და ნახეთ როგორ გვასწავლა იესო ქრისტემ, პური ჩვენი არსობისა მოგვეცი ჩვენ დღეს. ზოგიერთ თარგმანში წერია დღითი დღე. მას არ უთქვამს რომ კვირაში ერთხელ, მას არ უთქვამს ილოცე დღეს რომ მთელი წელი მოგცე პური არსობის, არა, მან თქვა ყოველ დღე მომიახლოვდი და იმ დღის ულუფა მთხოვე, აი მაშინ იზრდები შენ. მაშინ შენი ცხოვრება იქნება ნაყოფიერი. მაშინ შენს კითხვებს, რომლის გამო ცოტა დაბნეული ხარ, პასუხები გაეცემა. იმიტომ რომ წყვეტილი მამაშვილობა არ გამოდის, მეგობრებო. შენ გჭირდება მუდმივი მოზიარეობა იესო ქრისტესთან, რომლისაგანაც მიიღებ აი ამ უსასრულო სიცოცხლეს. თვეში ერთხელ გამოულით, თვეში ერთხელ წალოცებით, საქმე არ კეთდება, მეგობრებო. შეიძლება გოგონას და ბიჭს ერთმანეთი ძალიან მოსწონდეთ, მაგრამ თუ შეთანხმება არ შედგება, თუ ნიშნობა არ შედგება, თუ ბიჭი გოგოს ხელს არ თხოვს, გოგო თანხმობას არ მისცემს, თუ ბეჭდები არ გაიცვლება, თუ არ დაპირდებიან ერთმანეთს თანამგზავრობას, თუ ქორწინება არ იქნება, ავტომატურად თავისთავად ყველაფერი არ მოხდება. შენ გჭირდება არა მხოლოდ მოსვლა ეკლესიაში, შენ გჭირდება ღმერთთან აღთქმაში შესვლაც. ეს არ არის შენ იკვებო, იცი რა, იესომ ხო ისედაც იცის რომ მიყვარს. მან ყველაფერი იცის, მაგრამ შენ უნდა შეხვიდე მასთან ოფიციალურ აღთქმაში. რა საოცარი რამეა, წმინდა წერილი ქრისტესა და ეკლესიის ურთიერთობას, ცოლქმრულ ურთიერთობას ადარებს. ეს არის ურთიერთ პასუხისმგებლობა. ისე არ არის რომ ქმარი ცოლის ერთგული იყოს და ცოლი არ იყოს, ამ პირიქით ცოლი იყოს ერთგული და ქმარი არ იყოს. არა, იესომ ყველაფერი დადო შენთვის და შენც მოგიწევს ოფიციალურად იმის განცხადება, რომ შენც ყველაფერს უძღვნი იესო ქრისტეს.
და ამის ხშირად განცხადება მოგიწევს. ხშირად შეხსენება. აი აქ ყოველ კვირას მოსვლა და აღთქმის განახლება მოგიწევს. აქ იქნები თუ სადაც იქნები, ყოველდღიურად ღმერთთან ახლო მჭიდრო ურთიერთობა მოგიწევს. ხელის აწევა მოგიწევს და თქმა უფალო აქა ვარ, შენთანა ვარ, არაფერი შეცვლილა, შენ მოყვები, ჩემი ყოველივე შენია. ამ განცხადების გარეშე, ღვთისა და ადამიანთა წინაშე, თუ ამას არ აღიარებ, არც შენ იქნები აღიარებული ღმერთის მიერ. Დრო ესე არ არის, მე და მაიკომ რო ვიქორწინეთ, არავის არაფერი გავაგებინეთ, შუმად ვარ ჩვენთვის და აგერ უკვე 4 შვილი ყავს. ასე არ არის, მეგობრებო. ჩვენი ნიშნობაც გამოვაცხადეთ, პირობაც მივეცით ერთმანეთს, ოფიციალურად დავარეგისტრირეთ კიდეც და ჩემი ყველაფერი მისია და მისი ყველაფერი ჩემია. ასეა, მეგობრებო. მით უმეტეს, თუ მოკვდავ ადამიანთან ამხელა ვალდებულებები გვაქვს, ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ უნდა დაინახოს ჩვენი მტკიცე გადაწყვეტილება. აქ როდესაც მოდიხარ, რისთვის მოდიხარ? მიძღვნილი ხარ თუ არა მისთვის? რეალურად მუდმივ სისტემატურ საწყისებზე დადიხარ თუ არა მასთან და იკვებები ყოველდღიურ საწყისებზე? ყოველდღე თხოვ თუ არა მას, რომ პური არსობისა მოგცეს იმ დღეს, რომელიც გაგითენა უფალმა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამაა, რასაც ვამბობ ახლა, მეგობრებო. იცით, ამაზე რო ვფიქრობდი, პირველი ფსალმუნი გამახსენდა. აი სწრაფად ამასაც წაგიკითხავთ და შემდეგ ვილოცოთ. ნეტარია კაცი, რომელიც არ მისდევს უღმერთოთა რჩევას, ცოდვილთა გზას არ ადგას და არ ძის აუყიათა საკრებულოში, არამედ უფლის რჯულშია მისი სიამე და დღედაღამ მის რჯულზე ფიქრობს და იქნება იგი წყლის ნაკადებთან დანერგილი ხესავით, თავის დროზე რომ იძლევა ნაყოფს, ფოთოლი მისი არ ჭკნება და ყოველივეში, რასაც იქმს, წარმატებულია. წყლის ნაკადებთან დარგული ხე, ხე, რომელიც მუდმივად იკვებება დაუშრეტელი მდინარისგან. ქოთანში მცენარეები ვინმეს ქონიათ? მე მაქვს. სულ სხვანაირია ქოთანში არსებული მცენარე, რომელსაც გამუდმებით მისვლა ჭირდება და მორწყვა ჭირდება და სულ სხვანაირია მდინარის პირას დარგული მცენარე, რომელსაც მუდმივ წყაროსთან აქვს კავშირი. ნაყოფიც თავის დროზე მოაქვს. მტერსაც ღირსეულად უმკლავდება. არაფერი არ აკლია, იმიტომ რომ ის წყარო რისგანაც უნდა იკვებებოდეს, მის ცხოვრებაში უშრეტად მოედინება. შენ რომელი ხარ? ქოთანში დარგული, რომელიც თვეში ერთხელ მოირწყვება, თუ მდინარის პირას დარგული, რომელიც მუდმივად იკვებება. პატარა ბავშვს ჩემი საყვარელი გამონათქვამია, ხიზილალა ძალიან მიყვარს და ძვირი საჭმელია, იცი თქვენ, ყოველთვის ვერ ვჭამ ხოლმე, მაგრამ 5 კილო რო ავიღო და ვაჭამო ეხა ჩემ პატარას, 3 წლის მყავს, უცებ 15 წლის ვერ გახდება. რაც არ უნდა კარგი საკვები მიიღო, რაც არ უნდა ბევრი მიიღო, შენ ყოველდღე გჭირდება უფლის რჯულში ყოფნა, ქრისტეს ეკლესიასთან ურთიერთობა, ღმერთის სულთან ურთიერთობა. ამენ. და როდესაც ასე ვიქნებით, მეგობრებო, ჩვენს კითხვებს პასუხი გაეცემა. ნაყოფიერი ცხოვრება გვექნება. ამიტომაც წერს წმინდა წერილში მოციქული, ნუ მიატოვებთ თქვენ შესაკრებლებს. ეძიეთ ღმერთი, იფიქრეთ სულიერზე და ზეციერზე. ამენ. აი ჩვენ ეს საჭიროებები გვაქვს დღეს. ეს უნდა გაითვალისწინოს ყველა, ვინც საჭიროებებს წერს, ვინც საჭიროებებისთვის ლოცულობს. ჩვენ გვჭირდება ღმერთი არა მხოლოდ მაშინ, როდესაც განსაცდელი გვაქვს. ჩვენ გვჭირდება ჭამა არა მხოლოდ მაშინ, როცა ცუდად ვართ. მაშინაც გვჭირდება კვება, როდესაც კარგად ვართ. ამენ. აქ არის საჭიროებები ფინანსური, სტაბილურებისთვის, კურთხევისთვის, ოჯახის წევრების და ახალბედების მონანიებისთვის, ჯანმრთელობისთვის, ელია დეიდა, ნანული დეიდა, გიორგი, მარიამი, ბადრი, საბას ოპერაციისთვის, გუნას შაქარი აქვს აწეულიო, მარიამი რეანიმაციიდან გამოვიდა, მაგრამ ვერ ინძრევა. ვირუსებისთვის
ვილოცოთ, ალბათ ვირუსების წინააღმდეგ რო ვილოცოთ, ვირუსები ისედაც კარგად არიან. მურადის სისხლის ნაკლოვანებისთვის, ძვლის ტვინისთვის, მავნე ჩვევებისგან განთავისუფლება, აზარტული თამაშები, ნარკოტიკები. იცით როგორ არის მეგობრებო, აი ამ ყველაფერს უფალთან სიახლოვე ჭირდება. შეუძლებელია ეკლესიაში არიარო, შეუძლებელია ღმერთის სიტყვა არ ისმინო და კაზინოებში დადიოდე და აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული არ გახდე. აქ დავდივართ და კიდევ ბევრი რამ გვაკლია. აქ თუ არივლი რა იქნება? ჩვენ გვჭირდება ღმერთთან სიახლოვეში ყოფნა. ასევე ერთი სამწუხარო ამბავია, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. გიორგი და დათო მომლაძეებს მამა გარდაეცვალათ, ვინც იცნობთ. 30-ში და 1-ში არის სამძიმარი, 2 დეკემბერს დაკრძალვა ეს მერი მომლაძის მეუღლე თემქაზე, თუ არ ვცდები მისამართი. ასევე გთხოვენ ლოცვას თამუნა ლაგვილავასთვის, სამშაბათს იკეთებს თირკმლის გადანერგვას. ოპერაცია იყოს შედეგიანიო, ღმერთს ვთხოვოთო და ნაკურთხი იყვნენ თვითონ დონორი და მედპერსონალი. ასევე მეც მაქვს ერთი სათხოვარი, ერთი კაცია. ჩემზე რამოდენიმე წლით პატარა არის, წლების წინ ვილოცეთ ერთად, მოვიდა თითქოს ღმერთთან, მერე წავიდა ნარკოტიკებზეც იყო დამოკიდებული, მერე ციხეშიც დაიჭირეს, ძალიან მძიმე დანაშაულით, მერე სარეაბილიტაციო ცენტრიც გაიარა, მერე კიდევ რო გამოვიდა, ცოტა თითქოს ფეხზე დადგა, ისევ დაიჭირეს. ბოლოს წასვლის წინ სანამ ამერიკაში წავიდოდით, აქ მოვიდა და ტირო და სიმსივნე აღმომაჩნდა, უკვე რო შეხედავ 1-80 წლის კაცი გეგონება, ჩემზე პატარაა და გუშინ და ამერიკა ლოგინიდან ვერ ვდგებიო. და იქნებ მოხვიდეო და მინახულო და რამე ხო არ გინდა მოგიტანო, არც საჭმელი მინდა, არც არაფერი, უბრალოდ მოდი და ილოცეო ჩემთვის და იყოს ღმერთის ნება მის ცხოვრებაში. სული გადარჩეს და თუ უფალს სურს რომ განკურნოს, იმიტომ რომ ძალიან უყვარს უფალს ეს ადამიანი, მაგრამ ვერ დაიმორჩილა მთელი ამ წლების განმავლობაში. დიდი ხანია ვიცნობ მას თითქმის ბავშვობიდან და აი ესე დაენგრა მას ცხოვრებაც, ოჯახიც და ჯანმრთელობაც და ყველაფერიც და ერთი ვთხოვოთ უფალს რომ იქნებ შეიწყალოს და მისცეს წრფელი მონანიება, სული იყოს სამშვიდობოს და თუ უფალს უნდა მისი სხეულიც იქნას განკურნებული. მოდი ვილოცოთ ეკლესია, მოდი ვილოცოთ როგორც ძალაუფლების მქონე ხალხმა. იცით აი ესე დრო გვეპარება ხოლმე, უფალთან სიახლოვეში არ ვირჩევთ ცხოვრებას და მერე ხანდახან ძალიან დიდი ზიანით და ტკივილებით მოვდივართ უფალთან. ყველა აი ამ ადამიანს, ვისაც აქ საჭიროებები აქვს მოტანილი, ვისაც გულით გაქვთ თქვენი საჭიროებები მოტანილი და არ დაგიწერიათ. ყველა ამ ადამიანისთვის, ყველა ჩვენგანისთვის ვითხოვოთ უპირველეს ყოვლისა აი ამ უსასრულო სიცოცხლის ძალასთან კავშირი, ამ უსასრულო სიცოცხლის წყაროსთან, ამ წმინდა სულთან, მისი თავსება, ღმერთის ფეხებთან ყოფნა, იესო ქრისტეს სიტყვით კვება და ეს სიტყვა გამოგვიგზავნოს უფალმა. პასუხი დაგვანახოს, თუ მონანიება ჭირდება ვინმეს, მოინანიოს, თუ გამხნევება, გამხნევდეს, თუ შერისხოს, მაგრამ უფალი იყოს ჩვენ ცხოვრებაში, ყველა პროცესის წარმართველი და აი ამ საჭიროებების მქონე ადამიანების ცხოვრებაში, იმიტომ რომ სხვა პასუხი და გამოსავალი არ არსებობს. ერთია მღვდელმთავარი, რომელსაც შეუძლია ჩვენი ხსნა, ეს არის უფალი იესო ქრისტე. მადლობა შენ უფალო. მადლობა ღმერთო შენი სიყვარულისთვის, შენი წყალობისთვის, შენი უსასრულო ძალისთვის. მადლობა რომ შენ ერთხელ მოხვედი, იტვირთე ყველა ჩვენი შეცოდება და მოიტანე სამუდამო მსხვერპლი. მადლობა რომ შენ არც დასასრული გაქვს, არც დასაწყისი, შენ უსასრულოდ იქნები ჩვენი მფარველი, ჩვენი ღირსება, ჩვენი გადარჩენა, ჩვენი კურნება, ჩვენი გამოსყიდვა, ჩვენი გამართლება. მამა ვზეციერო, შენი მხოლოდ შობილი ძის იესო ქრისტეს სახელით, არა ჩვენი სახელით, იესო ქრისტეს სახელით მოვდივარ ჩვენს წინაშე. არა ჩვენი სიმართლით, არა ჩვენი სიწმინდით, არამედ იესო ქრისტეს სიწმინდითა და სიმართლით შემოსილნი. მოვდივარ ჩვენს წინაშე მამა და მოგვაქვს ეს საჭიროებანი. ღმერთო დღეს ვაღიარებთ რომ ყველა კურნებაზე, ყველა კურთხევაზე, ყველა ფინანსურ წინსვლაზე, ყველაფერზე მეტად
შენ გვჭირდები ყველა საზრუნავზე მეტად შენ გვჭირდები ღმერთო მოგვეცი ძალა ღმერთო რომ ყველა ვინც აი ეს საჭიროებები მოიტანა ვინც თავისი გულით მოიტანა საჭიროებები ყველა მიპოვოს ძალა საკუთარ თავში რომ შენს ფეხებთან დამკვიდრდეს შენი სიცოცხლის სიტყვები ისმინოს გული შიშით კი არ იყოს დაკავებული საზრუნავით კი არ იყოს გავსებული შენი წყურვილით იყოს ავსებული მზადყოფნაში შენგან სიტყვის მისაღება თუფალო წარმოგვიგზავნე შენი სიტყვა პური ჩვენი არსობისა ყველას ვისაც აი აქ საჭიროებები აქვს ყველას წარუმართე ღმერთო გულში ფიქრები რწმენა მიეცი ძალა მიეცი ღმერთო რომ მოგენდონ შენ აკურთხე ყველა ექიმი მედპერსონალი ვინც ოპერაციას წარუძღვება ღმერთო აკურთხე ყველა ადამიანი ვინც რაიმეზეა დამოკიდებული დაანახე მათ ღმერთო რომ შენ ახარ ერთადერთი წყარო სიმშვიდისა და სიხარულისა სიცოცხლისა და გამარჯვებისა მოაშორე მათი გულები ნარკოტიკებს ალკოჰოლს მოაშორე მათი გულები კაზინოებს ღმერთო ფულს ნებისმიერ კერპს ღმერთო და შენი სიცოცხლის სიტყვა შევიდეს მათ გულებში რათა პოვონ საუკუნო მშვიდობა ღმერთო რამდენი ადამიანია აქ დატანჯული ღამე რო ვერ იძინებს ხვალინდელი დღის საზრუნავის გამო ღმერთო ავსე მათი გულები შენ და მირწმენით მიაღებინე გადაწყვეტილება თითოეულ მათგანს რომ შემოვიდნენ შენთან აღთქმაში ღმერთო თავის თავად ყველაფერი არ მოხდება და ღმერთო განამტკიცონ შენთან აღთქმა ახალმა ადამიანებმა ძველებმა განიახლონ აღთქმები ვისაც მიავიწყდა ვისაც ფეხი აუცურდა ვინც ქვეყნიერებამ შეიწოვა განაახლე მოაბრუნე დააბრუნე შენს თანდასწრებაში ყველანი უფალო შენმა სინათლე მიბრწყინოს თვითოული ადამიანის გულში ვინც ეს საჭიროებები მოიტანა იქ პატარა ტიმოთე რომელზეც წერდნენ ღმერთო შეეხე მის ღვიძლს უფალო შეეხე მას შენი მკურნალის სულით რომ მისმა მშობლებმა ციხილონ რომ არის ძალა აღმატებული ყველა ავადმყოფობაზე ყველა წყეულაზე მეტად გირწმუნონ და გადარჩეს მთელი სახლეული უფალო ღმერთო ვისაც რწმენა მიუნაულდა ვინც დაძაბუნდა ვინც დაიღალა ისევ ღმერთო განაახლე ნუ ჩააქრობ ნურც ერთ ბჟუტავ პატრუქს ღმერთო ნურც ერთ პატარა ნაკვერჩხალს ყველანი აგიზგიზე რამე თუ შენს გარდა ღმერთო არავის ძალოც ჩვენში სიცოცხლის გაღვივება შენ ახარ აღდგომაც და სიცოცხლეც და თუ ვირწმუნებთ ღმერთო ვიხილავთ შენს დიდებას ამიტომ დღეს ვირჩევთ რწმენას ვირჩევთ შენს ფეხებთან ცხოვრებას ვირჩევთ შენი სულით ავსებას ვირჩევთ შენთვის ცხოვრებას და მსახურებას უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ამ დედამიწაზე და მადლობა შენ რომ გვერგვეს უდიდესი პატივი ვიწოდებოდეთ შენს შვილებად და მსახურებად ერთადერთო და ჭეშმარიტო ღმერთო ჩვენო ზეციერო მამიკო უფალო იესო ქრისტე და ძვირფასო სულო წმინდაო და ეკლესიამ თქვას დიდება ჩვენს უფალს მეგობრებო ეხა ჩვენი მატერიალური შესაწირით მოუტანოთ ღმერთს და განვადიდოთ უფალო სიტყვებს ვეცებ როგორ მოგიწყნა მადლიერება ისევ განვაგზო სულით სიმღერას
შენ ვიხვდები რადგან ჩემთან ხარ ისევ ხელებს აღვაფ და განგადიდებ შენ რაც გულში მაქვს არის ალელუია ალელუია ვიცით სარიელი და უღირსი ვარ მეფის წინ მხოლოდ ბედა ვთქვა ალელუია ალელუია ტკივილს მოგანდო ძალით ვივსები თვალებს მოგაპყრო ისევ ხელებს აღვაფო და განგადიდებ შენ რაც გულში მაქვს არის ალელუია ალელუია ვიცით სარიელი და უღირსი ვარ მეფის წინ მხოლოდ ბედა ვთქვა შენს ხელს და შენს მინდა სახეს რა დამგნეს ხარ ჩემო სულო დღეს კვლავ მას განვადიდე ვირდვი შეგენ ვუმზერ შენს ხელს და შენს მინდა სახეს რა დამგნეს ხარ ჩემო სულო დღეს კვლავ მას განვადიდე შეგენ ვუმზერ შენს ხელს და შენს მინდა სახეს რა დამკვდეს ხარ ჩემო სულო დღეს კვლავ მას განვადიდე ეკლესია ამბობს ვირდვი შეგენ ვუმზერ შენს ხელს და შენს მინდა სახეს რა დამკვდეს ხარ ჩემო სულო დღეს კვლავ მას განვადიდე სახვაპრო და განგადიდებ შენ რაც გულში მაქვს არის ალელუია ალელუია ვიცით სარიელი და უღირსი ვარ მეფის წინ მხოლოდ ბედა ვთქვა გულში მაქვს არის ალელუია ალელუია ვიცით სარიელი და უღირსი ვარ მეფის წინ მხოლოდ ბედა ვთქვა ისევ ხელებს აღვაფ და განგადიდებ შენ რაც გულში მაქვს არის ალელუია ალელუია ვიცით სარიელი და უღირსი ვარ მეფის წინ მხოლოდ ბედა ვთქვა
დიდება იესოს. შეგიძლიათ დაბრძანდეთ ძვირფასებო. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. როგორც იესო ქრისტეს ეკლესიას. მოგლეთ ყოველთვის აღფრთოვანებული ვარ ყოფილი სული როგორ ამზადებს ხოლმე სახურებას მოღოლებული ლოცვითი გამოსვლიდან თუ წინა სიტყვაობა თუ გალობა თუ ყოველივე რაც ხდება ლოცვები ამას წინათ ერთ ძმასთან მქონდა საუბარი და ამ საკითხზე რო საუბრობდით სწორი შენიშვნა იყო და სწორად ითქვა რომ ეს ერთი სულისგან ვართ ერთი სული გვაქვს და არა აქვს მნიშვნელობა მაინდა-მაინც ვინ ქადაგებს სული წმინდას იმ დღეს რაც აქვს სათქმელი თუ გასაკეთებელი თუ საუწყებელი ის ამას მოახერხებს აი ამ სხვადასხვა გზებით და სხვადასხვა საშუალებებით დიდება უფალს ამიტომ მადლობა მას ქება მას კურთხეულია მესის ახალი და დარწმუნებული ვარ რომ კურთხეულია ჩვენთვის ეს დღევანდელი დღეც თვითონ ის არის ჯერ კიდევ კურთხევა რომ ასე ერთად ერთ ეკლესიად შეკრებილნი ვართ ჩემი დღევანდელი ქადაგების სათაური არის ასეთი შენი ახალი სიცოცხლე და მინდა წმინდა წერილიდან რამდენიმე მუხლი წავიკითხო ეს არის მოციქული პავლეს წერილი კორინთელთა ეკლესიის მიმართ პირველი წერილი ამ შემთხვევაში მე-12 თავიდან 27-31 მუხლები პირველი კორინთელთა 12-ის 27-31 მუხლები თქვენ კი ქრისტეს სხეული ხართ ხოლო ცალ-ცალკე მისი ასოები და დააყენა ღმერთმა ეკლესიაში პირველად მოციქულები, მერე წინასწარმეტყველნი, მერე მოძღვრები, შემდეგ ძალნი, განკუნების ნიჭი, შეწევნა, მართვა, სხვადასხვა ენები, ყველა მოციქულია, ყველა წინასწარმეტყველია, ყველა მოძღვარია, ყველას აქვს ძალთა მოქმედება ყველას აქვს განკუნების ნიჭი, ყველანი ლაპარაკობენ ენებით, ყველანი განმარტავენ. ეშურეთ დიდ ნიჭებს და მე გაჩვენებთ უფრო აღმატებულ გზას. აი ასეთი მონაკვეთი გვაქვს დღევანდელ დღეს, რაც როგორც უკვე წავიკითხეთ, იწყება სიტყვებით თქვენ კი ქრისტეს სხეული ხართ. ცალ-ცალკე კი მისი ასოები, მისი ნაწილები. როგორი განცხადება არა? როგორი განცხადება, როდესაც მოციქული პავლე ეკლესიას ეუბნება, რომ ქრისტეს სხეული ხართ. ეს განცხადება ალბათ მიმართული უნდა იყოს იქითკენ, რომ ყოველმა, რომელიც ეკლესიათ ვიკრიბებით და თავს ეკლესიას უწოდებთ, მორწმუნეს უწოდებთ. როგორც გაჟღერდა აქ, აღთქმაში ვართ შესული უფალთან. ჩვენი დაპირებით თუ წყლით ნათლობით თუ ვეზიარებით, აი შემდეგ ვირას ზიარებაც იქნება, ხო? და აი ასეთი ხალხი, აი ეს ხალხი წმინდა წერილი ამბობს, ღმერთი ამბობს, რომ ჩვენ ქრისტეს სხეული ვართ და ეს ხაზს უსვავს ჩვენ ზეციურ სულიერ წარმომავლობას. კი სხეულში ვართ, კი მიწაზე ვართ, კი ვფუსფუსებთ, კი საქმიანობთ, კი მატერიალურ სამყაროს ვეხებით და ვცხოვრობთ. მაგრამ მოციქული პავლე ცდილობს გაზარდოს, ამაღლოს ჩვენი შეგნება,
ჩვენი გაგება, ჩვენი მიხვედრა იქამდე, რომ თუ ეკლესიის ხალხი ვართ და თუ ღმერთის ხალხი ვართ, ჩვენ ქრისტეს სხეული ვართ. ხოლო ცალ-ცალკე მთლიანობაში ყველა ერთად ქრისტეს სხეული ვართ, ხოლო ცალ-ცალკე მისი სხეულის ნაწილები, მისი სხეულის ასოები. ასეთი მთლიანობის და ერთიანობის, როგორც ეკლესიის თვალსაზრისით, რომ ეკლესია როგორც ერთიანი მთლიანი, ძველ აღთქმაში ალბათ კარგი პარალელი იქნება ისრაელის ერის გახსენება. ისრაელის ერი როგორც ერთიანი, როგორც მთლიანი, რომელიც ღმერთმა მოსეს მეშვეობით გამოიყვანა ეგვიპტის მონობიდან. მთელი ერი გამოიყვანა, მთელი ისრაელი გამოიყვანა უკლებლივ. კაცი, ქალი, ბოღუცი, ახალგაზრდა, ბავშვი. არც ერთი არ დარჩენილა ეგვიპტის ტერიტორიაზე. როდესაც დრო მოვიდა, ჟამი დადგა მათი ეგვიპტის მონობიდან დახსნისა, ღმერთმა მთელი ერი უკლებლივ გამოიყვანა ეგვიპტის მონობიდან და წაიყვანა აღთქმულ დაპირებულ მიწაზე. სწორედ ამ მიზნით გამოყავდა მას, რომ მთელი ერი აღთქმულ დაპირებულ მიწაზე შეეყვანა. მაგრამ თუმცა ის აღთქმული და დაპირებული იყო ერისთვის, ყველა მათგანი მაინც ვერ შევიდა. ბევრი მათგანი ვერ შევიდა უпростоრად. თუმცა ღმერთმა დაპირებული შეასრულა. ღმერთი ერთგულია თავის დაპირების. ღმერთი რასაც ამბობს, იმას აკეთებს. ღმერთი რასაც გვპირდება, იმას აკეთებს. ღმერთი ერთგულია თავისი დაპირების. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც ქრისტეს ეკლესია მთლიანობაში და როგორც ცალ-ცალკე მისი სხეულის ნაწილები, როგორც აღმართავთ ჩვენ ცხოვრებას. ეს აღთქმული, ეს დაპირებული გამოდგა მათთვის, ვინც ერწმუნა ეგვიპტიდან მის გამომყვანს, ვინც დაემორჩილა ღმერთის წინამძღოლობას, ვინც ბოლომდე უერთგულა და მიენდო ღვთაებრივ სიბრძნეს იმ სირთულეებით სავსე გზაზე, რისი გავლაც მათ მოუწევდათ. და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ზოგმა მათგანმა თუ ბევრმა მათგანმა ეს ვერ შეძლო. ძვირფასნო ცალსახა ფაქტია და ამას დიდი მტკიცება არ ჭირდება. რასაც მოციქული პაულეც ამბობს, ღმერთს სურს, რომ ყველა გადარჩეს და მივიდეს ჭეშმარიტების შემეცნებამდე. და როდესაც ღმერთის სიტყვა ლაპარაკობს, რომ ღმერთს სურს, რომ ყველა გადარჩეს, ღმერთის სიტყვა მოიაზრებს გადარჩენას ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით. მისი ჯვარცმისა და აღდგომის მეშვეობით. მისი ჩამნაცვლებელი სიკვდილის მეშვეობით გოლგოთის ჯვარზე, რაც
არაკაცის, არავის დამსახურება არ შეიძლება იყოს, შეუძლებელია ეს ვინმემ დაიმსახუროს, ეს არის საჩუქარის ზეციდან მოცემული ყველა მორწმუნისთვის, დიდება უფალი იესო ქრისტეს. ხოლო როდესაც მისი სიტყვა ლაპარაკობს, რომ მივიდეს მას სურს, რომ მივიდეს ყველა ჭეშმარიტების შეცნობამდე, ამ შემთხვევაში ღმერთის სიტყვა მოიაზრებს, რომ ყველამ ვინც ირწმუნა ღმერთი და ვინც შეიცნო ღმერთი, იცხოვროს შეცნობილის შესაბამისად. ცხოვრება გააგრძელოს შეცნობილის შესაბამისად. ღმერთს სურს, რომ ყველამ ირწმუნოს და ღმერთს სურს, რომ ყველა გადარჩეს და მას სურს, რომ ყველა მივიდეს ჭეშმარიტების შეცნობამდე. დიდება იესოს. ბეძეგან ისრაელი ვახსენე და ჩვენ დავინახეთ, რომ ისრაელს ამ თვალსაზრისით სამწუხაროდ პრობლემა შეექმნა. და აი ამ პრობლემას კარგად გვანახებს, რაში მდგომარეობდა ეს პრობლემა, კარგად გვანახებს ებრაელთა მიმართ წერილი მესამე თავიდან რამდენიმე მუხლს წავიკითხავ მე-12 მუხლიდან. ებრაელთა 3:12-დან. თვალი გეჭიროთ ძმებო, რომ ვინმე თქვენგანს არ ჰქონდეს ბოროტი და ურწმუნო გული, რათა არ განუდგეს ცოცხალ ღმერთს. არამედ შეაგონებდეთ ერთმანეთს ყოველ დღე, ვიდრეღა ითქმის დღესო, რათა რომელიმე თქვენგანს გული არ გაუქვავდეს ცოდვის საცდურით, ვინაიდან ქრისტეს თანაზიარნი გავხდით, თუ კი რწმენის საწყის მტკიცეთ დავიცავთ ბოლომდე. ვიდრეღა ითქმის დღეს, როცა მის ხმას მოისმენთ, ნუ გაიქვავებთ გულებს, როგორც ამბოხისას. ზოგ თარგმანში წერია დრტვინვისას. ვინ იყო რომ მოისმინა და აჯანყდა? გული ხომ ყველა ხომ იმადგან იყო, ვინც მოსეს მიერ გამოვიდა ეგვიპტიდან. მას ვიღაზე მრისხანებდა იგი 40 წელიწადს, თუ არა ცოდვის ჩამდენებზე, რომელთა ძვლებიც უდაბნოში დაიყარა. ვის დაუფიცა, რომ ვერ შევიდოდნენ მისი მშვიდეში, თუ არა ურჩებს და ჩვენ ვხედავთ, რომ მათ მართლა ვერ შეძლეს შესვლა ურწმუნოების გამო. საოცარი სურათია რა. ღმერთი პოულობს კაცს მოსეს სახით, ვისი მეშვეობითაც თავისიერი სურს რომ დაიხსნას ცოდვის მონობიდან, ამას აკეთებს კიდევს, გამოყავს კიდეც, მაგრამ აი ბევრი მათგანი თითქოს არაფერი არ მომხდარა მათ ცხოვრებაში. თითქოს ღმერთი არ გამოჩენილა. თითქოს ღმერთს არაფერი არ გაუკეთებია. აი ეს კატეგორია ჩამონათვალი, რის გამოც ისინი ღმერთთან მტრობაში, წინააღმდეგობაში მოვიდნენ, აი აქ ასეთი რამ წერია, ესენი იყვნენ ცოდვის ჩამდენები. მეორე კატეგორია, ისინი იყვნენ ურჩნი. და შემდგომ მესამე, მაგრამ შემაჯამებელი. ეს იყო ზოგადად ურწმუნო ხალხი. წეგან წაკითხული ადგილი ამას ლაპარაკობს. ცოდვის ჩამდენები, აი ამ დიადი ხსნის და გადარჩენის შემდეგ ცოდვის მონობიდან მათ გააგრძელეს ცოდვის ჩადენა, ვითომც არაფერი, ვითომ ღმერთი არ არის,
ვითომ ღმერთს არ დაუხსნია ისინი? ვითომ იესო არ მომკვდარა ჯვარზე? ვითომ მისი წმინდა სისხლი არ დაღვრილა? გააგრძელეს ცოდვის ჩადენა, ცოდვაში ცხოვრება. ეს კატეგორია არის ურჩებისა, რომელიც ეურჩებიან ღმერთს, ისმენენ ღმერთის ხმას, ისმენენ ღმერთის სიტყვას, მაგრამ ურჩობაში არიან, ამბოხში არიან, ვერ მოვიდნენ ღმერთთან ჰარმონიაში, თანაცხოვრებაში, მისი მოსმენით, მისი გაგონებით, როგორც წერია, თავი და თავი, მიზეზი და მიზეზი. დღეს როცა მოისმენ მის ხმას, ასე ამბობს სული წმინდა. ნუ გაიქვავებ გულს. როცა ისმენ მის ხმას, როცა ისმენ მის სიტყვას, ნუ გაიქვავებ გულს. თუ მხილებული ხარ მისი ხმით, თუ მხილებული ხარ მისი სახარებით, თუ მხილებული ხარ მისი სულით, დღეს რომელიმე ცოდვაში, რომელიმე ურჩობაში, ამბოხში ღმერთის წინააღმდეგ, რასაც ღმერთი ამბოხად განიხილავს, დრტვინვად განიხილავს, წინაღობად განიხილავს, ნუ გაიქვავებ გულს. რამე თუ ყველაფერი ეს ურწმუნოება არის. ცოდვის ჩადენა ხსნის შემდეგ, ურჩობა მისი ხმის გაგონების შემდეგ, ეს ურწმუნოება არის. ხოლო ურწმუნოებისთვის არ არის აღთქმული. ურწმუნოებისთვის არ არის ზეცა. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ აი ამ მაგალითით ებრაელთა წერილის ავტორი პარალელს ავლებს ჩვენთვის ახალი აღთქმის ქრისტიანებისთვის. მე წავიკითხე, მაგრამ კიდე წავიკითხავ. თვალი გეჭირო ძმებო, რომ ვინმე თქვენგანს არ ჰქონდეს ბოროტი და ურწმუნოგული. ძმებს ელაპარაკება, ქრისტიანებს, მორწმუნეებს ელაპარაკება. რათა არ განუდგეთ ცოცხალ ღმერთს. და კიდევ ვინაიდან ქრისტეს თანაზიარნი გავხდით, თუ კი რწმენის საწყის მტკიცეთ დავიცავთ ბოლომდე. ღმერთი მარტო დასაწყის არ უყურებს, ეგვიპტიდან როგორ გამოვედით. ღმერთი ბოლოს უყურებს, აღთქმულში როგორ შევალთ. ღმერთი მარტო დასაწყის არ უყურებს, როგორ დავიწყეთ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება. ღმერთი უყურებს და ხედავს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას, როგორც ერთად ეკლესიად, როგორც ქრისტეს სხეული, როგორც ზეციური წარმონაქმნი, ასე ცალ-ცალკე ჩვენს ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში, პირად სიარულში. თქვენ კი ქრისტეს სხეული ხართ. ცალ-ცალკე მისი ნაწილები. ჩვენ უნდა მივხვდეთ ძვირფასნო და უნდა გავიაზროთ ჩვენთვის შემოთავაზებული ეს ღვთიური მადლი, ეს ღვთიური დადგენილება. მე უნდა ვიფიქრო და მე უნდა ჩავწუდე მადლიერებით, თუ როგორ მხედავს უფალი, თუ როგორი შეუცვლელია მისი დადგენილება, თუ მტკიცებულება ჩემზე, ჩვენზე, ყველაზე. როდესაც ის ამბობს, რომ ქრისტეს სხეული ხართ, ის ლაპარაკობს რაღაცა ზეციურზე, რაღაცა სულიერზე, რაღაცა ღვთიურზე, რომელიც ღმერთით უნდა იკვებებოდეს, ღმერთით უნდა იმართებოდეს, ღმერთით უნდა სულდგმულობდეს და მასში უნდა ჰპოვებდეს შვებას, ნეტარებას და ცხოვრებას. დიდება იესოს.
თქვენ კი ქრისტეს სხეული ხართ. ხოლო ცალ-ცალკე მისი ასოები, მისი ნაწილები და წაკითხული ადგილის შემაჯამებელი მუხლი იყო ეშურეთ ნიჭებს, ეშურეთ ღვთიურ სიცოცხლეს და მე განახებთ აღმატებულ გზას. ჩვენი რწმენა მხოლოდ დაიწყო იმით, რომ ქრისტე ვირწმუნეთ. და ჩვენ ახალი სიცოცხლე და ახალი საძიებელი ველი მოგვეცა. რასაც უნდა ვეშუროთ, სადაც უნდა ვეძებოთ. სადაც უნდა ვპოვეთ ჩვენი ნეტარება და ჩვენი კმაყოფილება. ჩვენ ნეტარებას და ჩვენს კმაყოფილებას, როგორც ქრისტეს სხეული და მისი ნაწილები, ჩვენ ქვეყანაზე ვეღარ ვპოვებთ. იმიტომ რომ ქვეყნიერება გაცილებით სუსტია, გაცილებით ნაკლებია და გაცილებით უმნიშვნელოა იმ ნიჭთან, იმ საჩუქართან, იმ ნაბოძვართან შედარებით, რაც გვებოძა ქრისტე იესოში, ზეციური წარმომავლობა, რომ მისი სხეული ყოფილიყავით. ცალ-ცალკე კი მისი ნაწილები. და შესაბამისად ჩვენი საფიქრალიც, ჩვენი საძიებელიც, ჩვენი მოშურნეობაც სწორედ მასშია, ქრისტე იესოში, სულიერში, ზეციურში. შეუძლებელია ვინმეს ეს არ მოსწონდეს, რომ ქრისტეს ნაწილია, მისი სხეულის ნაწილია, რომ ქრისტეს სხეულს წარმოადგენს მთლიანად როგორც ეკლესია და ცალ-ცალკე მისი ნაწილი. შეუძლებელია ვინმეს ეს არ მოსწონდეს, მაგრამ ეს მხოლოდ მოწონების საკითხი არ არის, ეს პასუხისგებლობის საკითხიც არის. ხარ მზად ამ ღვთიური დადგენილების მისაღებად და ასაღიარებლად შენ ცხოვრებაში. ხარ მზად ამ პატივის მისაღებად და დასაფასებლად მადლიერებით. ხარ მზად მასში ჩასაღრმავებლად და გამოწვევების მისაღებად, მის გამო, რაც შეიძლება მოვიდეს ცხოვრებაში. თუ მზად ხარ, რამდენიმე ჩამონათვალს მოგაწოდით და მინდა რომ ყურადღებით მოისმინოთ. თუ მზად ხარ ამ პატივისთვის, შენ იცხოვრებ არა ტრადიციული, ნომინალური, არამედ ყოველდღე მიძღვნილი ცხოვრებით. თუ მზად ხარ, შენ იცხოვრებ ყოველდღე მიძღვნილი ცხოვრებით. მისი მადლიერებით, მისი გაგონებით. ტრადიციული ნომინალური მორწმუნისთვის კვირა დღე არის ღმერთის გახსენების დღე. მიძღვნილისთვის კი ყოველი დღე, ყოველი საათი და ყოველი წუთი ღმერთის ცხოვრება არის. ღმერთის რწმენით სიარული არის. ღმერთი გვახსოვს არა კვირაობით, როდესაც ვიკრიბებით. აქ ღმერთი გვახსოვს ყოველ დღე.
ყოველ ურთიერთობაში, ყოველ საქმეში, სახლში, გზაზე, ტრანსპორტში, ოჯახში. ლაბარაკისას, საუბრისას. ღმერთი გვახსოვს. ღმერთი გახსოვს ყველგან. რადგან ეს არის ჩვენი მარადიული წოდება. როგორც ქრისტეს სხეული ცხოვრობდეთ მასზე მიძღვნილი ცხოვრებით. თუმზად ხარ, მაშინ შენ ხარ არა რელიგიური წესჩვეულებებით ცხოვრები, არამედ შენ ექვემდებარები ცვლილებებს, გარდასახვას. რელიგიური ცხოვრებით მაცხოვრებელი ადამიანი ჩვევაზე, წესზე, დადგენილებაზე არის დაციკლული. ხოლო ადამიანი, რომელიც იცვლება და გარდაისახება მის ხატებაში და მის მსგავსებაში, ის იესოს მზერით არის დაკავებული. მისი სახის, მისი ჯვარცმის, მისი გაკეთებული აღსრულებული საქმის. და ეს მზერა მისი სახარების, მისი სიტყვის გარდასახავს მას. წმენიდან წმენაში. სულიდან სულში. და ეს გარდასახვა, ეს ცვლილებები სულ უფრო რეალური არის და ხდება მის ცხოვრებაში. ეს იგივე არის, როგორც დაკვირვებული ხართ ყოველი დღე ასე თენდება. ღამეა, მერე სინათლე მოდის, სინათლე მატულობს და ეს სიბნელე სადღაც მიდის. ყოველი დღე ასე თენდება. და ასე არის ქრისტიანის ცხოვრებაში. ეს სინათლე, რომელიც მოვიდა მისი სახარებიდან, მისი სიტყვიდან, თუ აი ამ სინათლის ავტორს უცქერთ, ვუმზერთ, ვეძებთ, ველოდებით, ვმადლობთ, ვადიდებთ, ის თავისი დიდებული სულით გარდასახავს ჩვენ ცხოვრებას და ცვლილებები მოაქვს ჩვენ ცხოვრებაში. ცვლილებები მოაქვს ჩვენს ხასიათში, ჩვენს ჩვევებში, ჩვენს მიდრეკილებებში. ცვლილებები მოაქვს ჩვენი სიყვარულის საგანში, სიყვარულის ლტოლვაში. სინათლე სულ სხვა მახასიათებლებით არის, სიბნელე სულ სხვა მახასიათებლებით. ზეცა და მიწა განსხვავდება ერთმანეთისაგან, თავისი არსით, თავისი ბუნებით. და შესაბამისად სინათლეს მოაქვს და მიდის ისეთი ჩვენი ცხოვრებისეული მახასიათებლები და მიდრეკილებები, როგორიც არის უპატიებლობა, წყენა, სიმწარე, სიცრუე, უკეთურება, ლაქლაქი, დაცინვა, ბილწითყვაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათი ჩამონათვალი მრავალია. თუმზად ხარ, მაშინ შენთვის იესო არის არა მხოლოდ მხსნელი, ის შენთვის არის უფალიც. რათა დაექვემდებარო, რათა დაემორჩილო მის სიტყვას, მის ნებისმიერ ბრძანებას თუ დავალებას. შენ ხვდები, რომ მისი გაგონება, მისი მოსმენა, მისი მორჩილება განამტკიცებს შენს სავალ გზებს. რამდენადაც მას უგონებ,
რამდენადაც მას ემორჩილები, როგორც ბატონს, პატრონს, უფალს შენი ცხოვრებისას, მით უფრო ითავისებ შენი ბატონის წყალობას, სიუხვეს, სიკეთეს და კეთილდღეობას. მისი მორჩილება, მისი გაგონება განამტკიცებს შენ სავალ გზას. ხოლო მაგალითად მისი საპირისპირო რაც ამ ცხოვრებაში, ამ მატერიალურ ცხოვრებაში ლამის ღმერთივით არის ფულის სიყვარული, ფულის დევნა, ცვლის შენ სწორ კურსს და სწორ მიმართულებას, რათა იარო მისი გზებით. შობლებო, თქვენზეა დამოკიდებული, თქვენს შვილებს რა შეაყვარებთ, ფულს თუ ღმერთს. როგორ მომართავთ, როგორ დაარიგებთ, როგორ დაელაპარაკებით, როგორ შეაგონებთ, როგორც პავლე მოციქული გვეტყოდა ეფესელთა წერილიდან. დამოძღვრეთ და შეაგონეთ თქვენი შვილები უფლის მოძღვრებაში. თუ მზად ხარ, მაშინ შენთვის უპირატესია არა შენი ნება სურვილი, არამედ მისი ნება. განსაკუთრებით მაშინ, როცა ისინი ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდიან. ვინც ის რამდენმა ღმერთის შვილმა, დამწყებმა მსახურმა, ღმერთის თაყვანისმცემელმა, მადიდებელმა, იმის გამო რომ თავისი ნება, თავისი სურვილი, თავისი ლტოლვა უფრო წინა პლანზე დააყენა, ვიდრე ღმერთის. ჯერ მარტო ელვის სპერსლის სახელი რადგირს და ვიტნი ჰიუსტონის სახელი რადგირს და არა მარტო ისინი, მრავალნი. როცა პოპულარობაზე და ამ ქვეყნიურ სიამტკბილობა უფრო წინ დააყენეს ვიდრე ღმერთის ნება. ასეთი რამ კარგად არასდროს არ მთავრდება. ამ დღეებში მქონდა საუბარი რამდენიმე ადამიანთან, რამდენიმე ძმა, რომლებიც ეკლესიაში მოდიოდნენ, ღმერთის სიტყვას ისმენდნენ, მოსწონდათ, მიიღეს, ირწმუნეს, ვიღაცა განიკურნა კიდეც, ვიღაცა გადარჩა კიდეც, თითქოს შემოbrunდა, შემოტრიალდა, მაგრამ მერე რაღაცა მოხდა. ტერმა რაღაცა აზრი მიაწოდა. რაღაცა საკენკი გადმოუგდო. რაზეც ვერ იფხიზლა. რაზეც ვერ დაფიქრდა სათანადოდ. და გარკვეული ხნის შემდეგ ჩამოშორდა ეკლესიას. ჩამოშორდა ღმერთს, ავადმყოფობას დაუბრუნდა. ძველი ცხოვრებას დაუბრუნდა. ჩვენ უნდა გავიაზროთ ძვირფასებო, რომ ყოველი ასეთი საკუთარი ნების უკან ხორციელი სიამოვნებები, ვნებები, პოპულარობა, ქვეყნიური დიდება, გულის თქმანიდან დობანი დგანან უკან. და ამას კარგი არასდროს არაფერი არ მოაქვს. ხანდახან ისე ხდება ცხოვრებაში რაღაცნაირად ახლობლებისგან, მეგობრებისგან, საპატივსაცემო, შეიძლება სათაყვანებელი ადამიანებისგანაც ისეთი რაღაცა შემოთავაზებები. მე მახსენდება მაგალითად ერთხელ იყო ჩემს ცხოვრებაში მას შემდეგ რაც კერწმენაში ვიყავი და
უკვე ღმერთში დავდიოდი და როდესაც მივიღე მე გადაწყვეტილება, ჩემი გადაწყვეტილება მტკიცე იყო. საკმაოდ აწონილი იყო უკვე, დაწონილი იყო. არ იყო ემოციაზე აგებული და გაკეთებული. ვიცოდი ვინ ვირწმუნე, ვიცოდი ვის მიუყვებოდი. ვიცოდი ეს რის ფასად დაჯდებოდა. ვიცოდი რომ ქვეყნიერებაზე უკან არ უნდა მიმეხედა. ვიცოდი რომ თუ მას გავყვებოდი, მას ბოლომდე უნდა მივყოლოდი. ვიცოდი ეს ყველაფერი. გააზრებული, შეგნებული ნაბიჯი გადავდგე აი ამ საკითხში. ნათლობის დროს. არც მომიხედია იმის შემდეგ უკან და არც ვაპირებ. არც არაფერია საინტერესო. სასარგებლო. ასაშენებელი. და მახსოვს აი ამ ყველაფერი იმის შემდეგ, როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღე, მახსოვს ჩემი მეგობრები, ჩემი ძმაკაცები შემხვდნენ გზაზე უბანში. ეს ჩემთვის შანსი იყო ღმერთზე კიდევ ერთხელ მელაპარაკა მათთან და ერთად ყოფილიყავით და ერთ-ერთმა მათგანმა შემოგთავაზა იქ დაჩა უყიდია მაღლა ავედით, წავიდეთ, განახებო, დავსდეთო, ვისაუბროთო, გავიხსენოთო. მე ვთქი კი ბატონო, ვიფიქრე აგერ შანსი მომეცა კიდევ ერთხელ დავამოწმო, იმიტომ რომ 1-2 მათგანი მე ყავს მოყვანილი ეკლესიაში თავის დროზე ადრე. თითქოს სახარებებიც რა თქმა უნდა, ნაკადაგარი, დამოწმებული, თითქოს თავიც ჩაბარებული, თითქოს, მაგრამ სამწუხაროდ მასე არ გამოვიდა. და კიდევ ერთი შანსი მქონდა რომ კიდევ შემეხსენებინა ღმერთზე მელაპარაკა და დავსდედით საუბრობთ და მახსოვს ერთ-ერთმა მათგანმა როგორ ამოიღო მოსაწევი გააკეთა სულ ყველაფერი აი რასაც ნარკოტიკს და მოსაწევს თქვათ ვეძახით რითაც ადრე ვცხოვრობდით და რასაც ვაკეთებდით ხოლმე და ჩვეულებრივ ესეთი მეგობრულ ამხანაგურ სტილში, როგორ ესე ჩამოატარებენ ხოლმე, ჩამოატარეს და მეც მომაწოდეს. და მახსოვს მაშინ რა ვუთხარი, მე ვერ ვიტყვი რომ ახლა რაღაცა ჩემთვის ცუდი უნდათ და ჩემი სულიერი მსახურებრივი რაღაცა კარიერის გაფუჭება უნდა. არა, მეგობრულად აი ამხანაგურად, ისე როგორც ვაკეთებდით, ისე როგორც ვცხოვრობდით ადრე. თუმცა ეს სხვა საკითხია, ეშმაკს რა ზრახვები ჰქონდა. არც პეტრეს არ უნდოდა ცუდი იესოსთვის, როცა ეუნებოდა უფალო არ წახვიდე თავი არ გაწირო, მაგრამ იესო მოთხრა განვეთ სატანაო, შენ იმის საწინააღმდეგოდ შენ იმას მელაპარაკები, რაც ადამიანურია და არა რაც ღვთიური, ხო? და მე რა თქმა უნდა, უარი ვთქვი და ვუთხარი რომ არა, მე ამას აღარ ვაკეთებ. ეს ჩაბარდა წარსულ ცხოვრებას. ნარკოტიკები, აზარტული თამაშები, სმა, ღლიცინი და ასე შემდეგ ჩაბარდა ეს წარსულ ცხოვრებას. მე ამისთვის მკვდარი ვარ მოგვდი. მე ამისთვის აღარ ვცოცხლობ. ეს იყო და აღარ არის. ეს წავიდა და მახსოვს ერთ-ერთი ისიც ნომინალური ქრისტიანი ამოდი ასე ვთქვათ. როგორ მითხრა რომ კი მაგრამ აქ ხომ არავინ არ არისო, ხომ არავინ არ გხედავსო. მარტო ჩვენა ვართო. ჩვენ ქრისტეს ხეული ვართ ძვირფასნო. და ცალცალკე მისი ასოები, მისი ნაწილები. და მადლობა ღმერთს რომ ეს მახსოვდა. ეს ვიცოდი. იმიტომ რომ ერთ არასწორ ნაბიჯს, ერთ არასწორ არჩევანს არ იცი შემდგომ კიდევ რა მოყვება. იმას კიდევ რას მიაყოლებ. წაღანაც ვახსენე ღმერთს ნებავს რომ ყველა გადარჩეს და მივიდეს ჭეშმარიტების შეცნობამდე და ჭეშმარიტებს შეცნობილი ჭეშმარიტება სწორედ იმიტომ არის შეცნობილი ჭეშმარიტება რომ ამით უნდა იცხოვრო. ამით უნდა იცხოვრო. დიდება იესოს. სამწუხაროდ აი იმ ადამიანების ცხოვრებაში ვისაც საუბრობდი რაღაცა მოხდა. ვიღაცა იმის მერე ნარკოტიკებს დაუბრუნდა, ვიღაცა ციხეში აღმოჩნდა, ვიღაცა მოკვდა კიდეც.
როდესაც უფლის მალდი და წყალობა მოდის შენ ცხოვრებაში, როდესაც ღმერთი ასეთ პატივს გარგუნებს, მისი შვილი იყო, მის სხეულად იწოდებოდე და ნაწილი იყო მისი წმინდა ზეციური სხეულისა, ამის შემდეგ ძველ ცხოვრებას არ უნდა დაუბრუნდე. ძველ ცხოვრებას არ უნდა დაუბრუნდე. ვიღაცას ეს ციხეთ უჯდება, ვიღაცას ეს სიკვდილად უჯდება, ვიღაცას ეს სხვა პრობლემებად უჯდება და რაც მთავარია, როგორც წეღანწერილში წავიკითხეთ, ღმერთისგან განდგომა თუ უჯდება სამწუხაროდ, როგორც ისრაელიანებს დაემართათ ეს. თუ რა თქმა უნდა არ მოინანიებენ მთელი გულით და არ შემობრუნდებიან. თუ მზად ხარ, შენ ირჩევ იარო არა ფართო გზით, არამედ ვიწრო გზით. და ამას ირჩევ შენ თვითონ გააზრებულად, შეგნებულად, პასუხისგებლობის გრძნობით. არა ქვეყნიერების ფართო გზა, რაც მინდა, რაც მომწონს, რაც მესიამოვნება, არამედ ქრისტეს ვიწრო გზა, წმინდა გზა, ზეცის გზა, მსახურების გზა ეკლესიაში, რომ მსახურებით ეკლესიაში სულ უფრო და უფრო გაიგივდე ქრისტეს სხეულთან. სულ უფრო და უფრო გამტკიცდე შენს მოწოდებაში და შენს რჩეულებაში. ეს შეგნებული არჩევანი არის. ხანდახან არის ხოლმე ძალიან ისე გეტყვით რა უშუალოდ. შეიძლება შვილებს სხვადასხვა დროს რაღაცა ადგილზე, რაღაცა წრეში, რაღაცა სხვადასხვა უნდათ ხოლმე სადღაცა რომ შევიყვანო, მაგრამ მე ვცდილობ თუ ეს წრეები ან მსგავსი რამე ეკლესიაში არის. ეკლესიაში მოვიყვანო და იმ არტქროსის თუ იმ ბანაკები თუ ის შესაძლებლობები, რაც ეკლესიას გააჩნია, იმასთან დავაკავშირო, ჭიდრო კავშირში რო იყოს. და მას შეგნებულად ვაკეთებ. ხანდახან სულ არ მომწონს რაღაცაზე უარს რო ვეუბნები. მაგრამ მინდა ბავშვობაში, ახალგაზრდობაშივე დაუსახო სწორი გზა, სწორი მიმართულება ღმერთისკენ, ეკლესიისკენ, მსახურებისკენ. იმიტომ რომ მე ყოველთვის არ ვიქნები, ყოველთვის არ ვეყოლები და იმას რასაც ჩავდებ ბავშვობაში, ახალგაზრდობაში, იმედია იმ გზით გააგრძელებენ ცხოვრებას, იმ გზით გააგრძელებენ სიარულს. ჩვენ ეკლესიაში ვართ. მსახურების შესაძლებლობა გვაქვს. და გამუდმებით მზარდი უნდა იყოს ჩვენი სურვილი და არ უნდა მოგწყინდეს. ვემსახუროთ ღმერთს და ვემსახუროთ ერთმანეთს. იმ სფეროში, იმ ნიჩში, იმ მიმართულებით, რაშიც მოწოდებული ვარ. არ არის ამაზე უმაღლესი და დიდი რამ, რადგან ეს არის მსგავსება ქრისტესი და ეს არის მსგავსება თვითონ ღმერთისა. სიყვარულით ვემსახუროთ ერთმანეთს. ამას აკეთებდა იესო ქრისტე. არ არსებობს ამაზე აღმატებული. და როდესაც ამას ვაკეთებთ,
კიდევ უფრო მეტი წინსვლა, კიდევ უფრო მეტი ჩაღრმავება, კიდევ უფრო მეტი დაახლოება, კიდევ უფრო მეტი მსგავსება მოდის და ჩვენი გაიგივება ქრისტესთან და მის სხეულთან, რომელიც არის მისი ეკლესია. დიდება იესოს. ქრისტეს მიბაძვა და ღმერთის მიბაძვა სიყვარულით, სიყვარულში სიარული და სიყვარულით მსახურება. აი უპირატესი მსახურება, აი აღმატებული გზა ნიჭებისკენ. და იცით, მოდით ნუ გავჩერდებით. ნუ შევჩერდებით ამის ძიებაში, ამის კეთებაში. არ იქნება წინაღობები? არ იქნება წინააღმდეგობები? არ იქნება პრობლემები? არ იქნება ჩავარდნები? იქნება. იქნება. არა ვართ სრულყოფილები, მაგრამ ნურცის დაგვავიწყდება, რომ ქრისტეს სხეული ვართ, ზეცის წარმომადგენლობა ვართ და ეს არის ჩვენი სატრიალო სფერო, ეს არის ჩვენი საფიქრალი სფერო, ეს არის ჩვენი საზრუნავი სფერო, ეს არის ჩვენი გასაუმჯობესებელი სფერო. როდესაც მე ვიპოვი ჩემს ადგილს, თუ რა ნაწილი ვარ მის სხეულში, როდესაც შენ იპოვი შენს ადგილს და იუხვებ ამისთვის რა ნაწილი ხარ ქრისტე იესოს სხეულში, როდესაც სხვაც ასე გააკეთებს და ვიპოვით ყველა ჩვენს ადგილს და ვიფუნქციონირებთ, ამით თვითონ ეკლესია ფუნქციონირებს, ქრისტეს სხეული ფუნქციონირებს. თუ მე თვალი ვარ და ჩემი ადგილი არ მიპოვია, თუ შენ ყური ხარ და შენი ადგილი არ გიპოვია, ეკლესიას მხედველობა აკლია და ეკლესიას ყურთასმენა აკლია. თუ შენ ხელი ხარ და შენი ადგილი არ გიპოვია, თუ შენ ფეხი ხარ და შენი ადგილი არ გიპოვია, ეკლესია ვერ აკეთებს ბოლომდე თავის საქმებს და ეკლესია ვერ გადაადგილდება, ვერ მოძრაობს. ჩვენ ქრისტეს სხეული ვართ, ხოლო სალცალკე მისი ასოები, მისი ნაწილები და სხეული ამ ნაწილებისგან შედგება. მაშინ როცა თითოეულ მათგანს ცალცალკე თავისი ფუნქცია აქვს. დიდება იესოს. ქრისტიანობა ამავე დროს პროცესია ძვირფასნო და სულ უფრო და უფრო უნდა ვემსგავსებოდეთ იესო ქრისტეს და მისი დამსგავსების და მასში გარდასახვის სხვა გზა არც არის, თუ არა მასში ცხოვრება და ფუნქციონირება. ბოლო მუხლი, რომელიც პრინციპში ლოცვის დროს გაჟღერდა, მაგრამ მინდა მაინც გითხრათ, ივანეს 6:63. სიტყვები, რომელიც გითხარით, სულია და სიცოცხლეა. ასე თქვა მაცხოვარმა. ღმერთის სიტყვებში ღმერთის სულია და ღმერთის სიცოცხლეა. და როგორც აღანაც ვახსენეთ, დღეს როცა მოვისმეთ მის ხმას, ნუ უგულებელყოფთ მის ხმას. თუ რამე დასაწყები გვაქვს დავიწყოთ, თუ რამე შესაძლებელი გვაქვს შევცვალოთ, თუ რამე მისატოვებელი გვაქვს მივატოვოთ, თუ რამე აღსადგენი გვაქვს აღვადგინოთ. ოღონდ ვიტრიალოთ ჩვენი მოწოდების სფეროში. როგორც აქ ისი აქედან წასულები, რადგან აქ უფრო იშვიათად ვართ ვიდრე გარეთ და რაც მთავარია გარეთ, იმ 6 დღეში არ უნდა გვავიწყდებოდეს, რომ იქაც მისი სხეული ვართ, იქაც მისი სხეულის ნაწილები ვართ. მომისმინეთ? სიტყვები, რომელიც ღმერთისგან მოდის, სულია და სიცოცხლეა,
რასაც ვლაპარაკობთ, ამას ღმერთის წმენაში ცხოვრება და სიარული სჭირდება, მაგრამ ვერ ვიცხოვრებთ ღმერთის რწმენაში, ღმერთის სიტყვის გარეშე. ყველაფერი ღმერთმა ჩვენ ცხოვრებაში თავისი სიტყვით უნდა მოიტანოს. როგორ უნდა მოიტანოს? სიტყვა, რომელიც ითქმება, რასაც მისი სული აცოცხლებს და სიცოცხლეთ შემოაქვს ჩვენში. და ჩვენ ვიგებთ, წმუნდებით ვიჯერებთ, რომ ეს სწორია. ეს მისი სიტყვა. ეს მისი სულისგან არის. ეს სიცოცხლის მომცემი და მომნიჭებელია. ეს არის სიცოცხლის გზა. მის სიტყვას მოაქვს ეს სული და ეს დამაჯერებლობა. ვერ ვიცხოვრებთ ღმერთის წმენაში, ღმერთის სიტყვის გარეშე. ვერ მოვიქცევით ამავე დროს ღმერთის სიტყვით, თუ არ დავჩებით ღმერთის ნებაში. ჩვენ ყოველდღე უნდა გვახსოვდეს ჩვენი წარმომადგენლობა ზეციური, რომ ღმერთის ნებაში დავრჩეთ. და ვერ დავჩებით ღმერთის ნებაში, თუ არ ვივლით ღმერთის სულით. ღმერთის რწმენა ვერ იქნება სიტყვის გარეშე. ღმერთის სიტყვაში ვერ დავჩებით, თუ ღმერთის ნება უპირატესი არ არის ყოველდღე ჩვენ ცხოვრებაში. და ვერ დავჩებით ღმერთის ნებაში, თუ მისი სულით, მისი სიტყვიდან მოსმენილი მისი სულით, მისი სიცოცხლით არ ავირჩევთ და არ გავაგრძელებთ ცხოვრებას. მომისმინეთ, სულიერი ამით ცოცხლობს, ამით არსებობს, ამით სულდგმულობს. ეს არის მისთვის ყველა და ყველაფერი. რადგან მისი წარმომავლობა არის ზეციური სულიერი და მას არ შეუძლია ცხოვრება, არსებობა აი ამ სიტყვის, სულისა და სიცოცხლის გარეშე. აქვს ამას წინააღმდეგობა? ძალიან დიდი. და ეს წინააღმდეგობა მარტო მე და შენ კი არა, თვითონ იესოს ჰქონდა. იესოს ჰქონდა შეტევები, რომ მოწყვეტოდა თავის ზეციურ წარმომავლობას, რომ დაერღვია მისი სიტყვა, არ ეცხოვრა მამის ნებაში, არ მოესმინა და არ გაეგონა მისთვის, თუმცა ის იმდენად იყო მართული სიტყვით, რომ მისი ამომავალი წერტილი მის ცხოვრებაში ასეთი იყო, რათა აღსრულდეს წერილი. მოვიდეს მეფობა შენი და იყოს ნება შენი, რაც მის წერილზე, ღმერთის ცოდნაზე, მის ნათქვამზე, სიტყვით გამოთავისუფლებულზე, ჩვენთვის კი დაწერილი არის განსაზღვრული. და ჩვენ გამუდმებით შეგვიძლია აი ამ სიტყვებს დაუბრუნდეთ. ყოველთვის მოგეწონება, შენი თავი არ მოგეწონება ყოველთვის. ყოველთვის იქნები, სახარების ღირსი ვერ იქნები ყოველთვის. მაგრამ რა უნდა გააკეთო? ისევ მას უნდა დაუბრუნდე. ისევ სიტყვას უნდა დაუბრუნდე. ისევ სული და სიცოცხლით უნდა ისარგებლო, ისაზრდო, იცოცხლო. ისევ აი ამ არეალში უნდა იყო, ისევ ამ გამოცხადებით უნდა გააგრძელო ცხოვრება, რომ მისი სხეული ხარ, მისი სხეულის ნაწილი ხარ. ფუნქცია გაქვს, მოწოდება გაქვს, დანიშნულება გაქვს. დამიჯერე, არაფერი არ არის ასეთისთვის ამაზე მეტი და ამაზე უკეთესი. და ნახეთ, ჩამონათვალი როგორი იყო, თავიდან რომ წავიკითხეთ, ხო? იქ მრავალნაირი იწყებს მოციქულობით და სხვადასხვა რაღაცეებზე ლაპარაკობს, სხვადასხვა ნიჭებზე ლაპარაკობს, სხვადასხვა, ასე თქვათ, მსახურებებზე ლაპარაკობს, მსახურებანი მართლაც სხვადასხვა, სული იგივე არის. და ჩვენი სწრაფვაც, ლტოლვაც, ძიებაც გამოდგმებული არის ამ არეალიდან. არ გამოვიდეთ. ამ არეალიდან გარეთ არ დავრჩეთ. დიდება უფალი იესო ქრისტეს.
მე ვცდილობდი რომ დღეს ჩამებეჭდა ჩვენს გულებში და ჩვენს აზრებში რომ ქრისტეს სხეული ვართ და ცალ-ცალკე მისი ასოები. ამ სახურების შემდეგ წავალთ ჩვენ. შეიძლება 6 დღე არ გამოვჩდეთ, შეიძლება 1-2 დღე კიდე გამოვჩდეთ სხვადასხვა მსახურებაზე, ეს უბრის იქნება, უჯრედის იქნება თუ ახალგაზრდობის სხვა რამ, მაგრამ ერთად ისევე ყველანი შევიკრებებით შემდეგ კვირა დღეს ზიარებაც გვექნება და ამ ზიარების და ღმერთთან თანაცხოვრების ზეგავლენა იმდენი იქნება და ისეთი იქნება როგორ დავდიოდით ამ მოწოდებაში რომ ქრისტეს სხეული ვართ ერთად ცალ-ცალკე კიდევ მისი ასოები. მოდით წამოვიდეთ და ვილოცოთ. ჯერბასოზე ციერო მამა მადლობა შენ დიდი სიყვარულისთვის. მადლობა იესოსთვის. მადლობა რომ შენს ეკლესიად გვიწოდებ ღმერთო. მადლობა იესო რომ შენი სხეული ვართ უფალო. შენი სხეულის ნაწილები. მადლობა ამ ახალი სიცოცხლისთვის. მადლობა ამ ზეციური წარმომავლობისთვის. მადლობა ყველაფრისთვის მამა. აკურთხე თლიანად შენი ეკლესია უფალო. ამ სიტყვაში, ამ გამოცხადებაში, ამ დარწმუნებულობაში და აი ამ სიცოცხლეში უფალო. ვიყოთ მოყვარულნი, ვიყოთ მაძიებელნი. ვიყოთ უფალო შენგან ნაბოძების მიმღები, შემთვისებელნი უფალო ღმერთო და შესადიდებლად მისი გამტარებელი და მისი აღსრულებელნი უფალო. გააგრძელე უფალო ღმერთო ჩვენში და ხედაღლა წარმოაჩინე ჩვენში უფალო ღმერთო. ძიება შენი. ძიება უფალო ღმერთო იმ აღმატებული ნიჭებისა, იმ მსახურებისა უფალო და იმ საქმიანობისა უფალო, რაც განგვისაზღრე, რაც დაგვიდგინე, რასაც ჩვენგან ელოდები უფალო ღმერთო. რაშიც უნდა დავდიოდეთ, რაშიც უნდა ფუნქციონირებდეთ, რის მიხედვითაც უნდა ვცხოვრობდეთ და შესაბამისად ვიქცევოდეთ უფალო ღმერთო. აკურთხე შენი ერი, აკურთხე შენი ეკლესია უფალო. კიდევ უფრო მეტად გავიზარდოთ, კიდევ უფრო მეტად გავძლიერდეთ, კიდევ უფრო მეტად დაგიახლოვდეთ, კიდევ უფრო მეტად დაგემსგავსოთ და კიდევ უფრო მეტად ვიყოთ აღსრულებელნი. როგორც შენ აღასრულე იესო მამის ნება და წერილი, ასე ჩვენც ვიყოთ აღსრულებელნი. თქვენი ნებისა უფალო, თქვენი განსაზღვრებისა. ყველა ერთად როგორც ეკლესია, როგორც სხეული და ცალ-ცალკე როგორც ასოები. თქვენ ყველაფრისთვის. ამ დიდებული ნიჭისთვის, ამ დიადი საჩუქრისთვის, აი ამ შესაძლებლობისთვის უფალო. მადლობა პატევით აღვანი. ერთო ღმერთო, წმინდაო სამებაო, მამაო, ძეო სულო წმინდაო. ამენ. ჩვენ უგალობებთ უფალს განვადიდებთ მას, მაგრამ მაინც არ მინდა შანსი გაუშვა ხელიდან. თუ არის ვინმე აქ ახალი მოსული, პირველი მოსული, ვისაც თავისი გული, თავისი ცხოვრება უფლისთვის არ ჩაუბარები, არ გადაუწია და დღეს გადაწყვიტა რომ უნდა რომ იესო თავის უფლად მიიღოს, თავის მხსნელად აღიაროს. თუ არიან აქ ამისთან ადამიანები, თქვენი სახელი ნუკრი, თქვენი სახელი როგორ? ჩემი სახნია ყოფილხარ, მეც გიორგი ვარ. მოდით ძმებო, აი აგერ ჩამობრძანდით. მოდით ჩემსკენ შემოტრიალდით სახით. თქვენი სახელი? ტარიელი, სასიამოვნო ტარიელი. ნუკრი, გიორგი, ტარიელი. ძალიან კარგი. აი ამ კაცმა მოგიყვანათ, ნამდვილად აი ეს კარგი კაცი არის. უყვარს ადამიანები და მას უნდა რომ ადამიანები გადარჩნენ და იცის რომ იესო ქრისტეს გარეშე ვერ გადავრჩებით.
ყველა מחარებელი არის კურთხეული და დასაფასებელი აი ამ ჩვენი ძმის ჩათვლით და სწორედ მისმა ღვაწლმა მოგიყვანა აქამდე, თუმცა ეხლა როცა აქამდე მოხვედით, ეხლა ყველაზე მთავარი არის იესო ქრისტე. იესო ქრისტე ირწმუნოთ, მიიღოთ თქვენს გულში და აღიაროთ თქვენ საკუთარ მხსნელად, თქვენ სუფლად. სინამდვილეში ის მართლაც არის თქვენი მხსნელი, მას იმდენად უყვარხართ და ისე უყვარხართ, რომ თქვენი გულისთვის ჯვარზე მოკვდა თქვენი ცოდვების აპატიებლად. ნუ მეტყვით ეხლა რომ ცოდვა არ მაქვსო და არაფერი არ შემიცოდიაო. ყველანი ცოდვილები ვართ და ყველას მრავლად შეგვიწოდია, მაგრამ კარგი ამბავი ის არის, მიუხედავად იმისა, რომ ცოდვილები ვართ და შეგვიწოდნია, იესო კუპატიობს ჩვენს ცოდვებს. თუ ამას ვთხოვთ და თუ ამას ვეტყვით, უფალო, მაპატიე ჩემი ცოდვები. ამიტომ მე მინდა ეხლა თქვენ შემოგთავაზოთ ლოცვა, ეგრეთ წოდებული ცოდვილის ლოცვა. მე ვიტყვი სიტყვებს და თქვენც ჩემთან ერთად გაიმეორეთ. იმდენად ხმამაღლა, რომ თქვენი სიტყვები თქვენმა ყურმა მოისმინოს. ეს იქნება ლოცვა ცოდვების პატიების, შერიგების და იესოს მიღების და შესაბამისად თუ აქედან წახვალთ, იესოს წმენით, იესოსთან ერთად და შანსი გეძლევათ დაიწყოთ ახალი ცხოვრება, როგორც ერთდროს მე მომეცა ეს შანსი და გამოვიყენე, ასევე თქვენ გეძლევათ ეს შანსი და თქვენც გამოიყენეთ. მოდით აი ერთმანეთს მიუახლოვდეთ და მოდი ვილოცებ და თქვენ ჩემთან ერთად გაიმეორეთ. ზეციერო ღმერთო, ზეციერო მამაო, მე ცოდვილი ვარ და ქრისტეს ძახილზე მოვდივარ შენთან. შენც გაიმეორე, ქრისტეს ძახილზე მოვდივარ შენთან. მაპატიე ჩემი ცოდვები, ჩემი უღმერთოება, ჩემი ურწმუნოება. მადლობა იესო, რომ ჩემთვის მოკვდი ჯვარზე. დაღვარე შენი წმინდა სისხლი და მაპატიე, რაც შემიცოდნია. უფალო, შემოდი ჩემს გულში, შემოდი ჩემს ცხოვრებაში და წარმართე ჩემი ცხოვრება. წამიძეხი, რომ გამოყვე და ვიცხოვრო შენთვის სათნო და მოსაწონი ცხოვრებით. მადლობა, რომ დღეს დამიძახე, მიპოვე, მაპატიე, შემირიგე და ჩემი უფალი ხარ ამ წუთებიდან. ამინ. მოდით ძვირფასო ეკლესია ვილოცოთ აი ამ ადამიანებისთვის, ვაკურთხოთ, დაულოცოთ, რომ აი ამ წუთებში ქრისტეს ჯვარცმის გამო ყოველგვარი ცოდვა, ყოველგვარი წყევლა და ყოველგვარი უბედურება გაუქმდეს მათ ცხოვრებაში და ეზიარონ უფლის მადლს, უფლის წყალობას, უფალმა მისცეთ მათ ახალი გულები, შეეხოს მათ გულებს თავისი სულით, რაზეც ვილაპარაკეთ და წაუძღვეს აი ამ ახალ ჭეშმარიტად ქრისტიანულ ცხოვრებაში. მოდით ეკლესიაო, დავლოცოთ და ვაკურთხოთ ისინი. ძვირფასო მამაო, ჩვენ მადლობას გიხდით აი ამ ძვირფასი ადამიანებისთვის, აი ამ ოთხეულისთვის ღმერთო. ეს შენი ყავი ჩარეული მათ ცხოვრებაში. ეს შენ ინახავდი მათ ცხოვრებას. ეს შენ იცავდი და შენ იფარავდი მათ ცხოვრებას. მრავალი უბედურებისგან და საშინელებისაგან ყავს ისინი. დახსნილი დაცული უფალო იმისათვის, რომ მათ დღეს მოესმინათ შენი სახარება, გადარჩენი სახარება, რომ დღეს მათ გული გაეხსნათ შენი სიტყვისთვის, შენი რწმენისთვის, რომ დღეს მათ შენ ეღიარებინე თავიანთ უფლად, თავიანთ მხსნელად უფალო ღმერთო და მადლობა უფალო ღმერთო, რომ შენ მოუხმე მათ და რომ დაუძახე მათ. უფალო, დაიცავე ისინი, დაიფარე ისინი. უფალო,
შენი ჯვარცმის გამო უფალო ღმერთო მაცხოვრებაში ყოველგვარი წყევლა გაუქმდეს უფალო ყოველგვარი უბედურება უფალო ღმერთო და მაცხოვრებაში მოვიდეს შენი მადლი მოვიდეს შენი წყალობა მოვიდეს შენი სულგრძელობა მოვიდეს შენი პატიება რომ შენი დიდებული სული უფალო შეეხოს მათ გულებს რადგან შენ გიყვარს ისინი უფალო ღმერთო შვი ისინი ხელახლა შვი ისინი ზეციდან დაუკავშირე ისინი შენს ეკლესიას უფალო ღმერთო რომ ჭეშმარიტად ისინიც შენი ნაწილი იყვნენ უფალო და მათში იყოს შენი სიცოცხლე ჩვენ როგორც ეკლესია ვლოცულობთ მათთვის ვაკურთხებთ მას და მადლობას გიხდის მათთვის იესოს სახელით ამინ ძმებო აი ეს გახლავთ ალეკო გაბარაშვილი ყოველთვის ეცნობა ასე პირველად მოსულ ადამიანებს ესაუბრება და თუ რომელიმეს ახალი აღთქმის წიგნი არა გაქვთ აი ასეთი საჩუქრად მოგცემთ ის ცოტა ხანი გაყევით გაგესაუბრებათ შენ შეგიძლია გაყვე ისა შენ შეგიძლია შენი მოყვანილები არიან შენ შეგიძლია გაყვე და თუ გაგესაუბრებათ დაგელაპარაკებათ მსახურებების შესახებ იქნება თუ რამე საკითხი გაქვთ საჭიროება ილოცებ და თუ არა გაქვთ ახალი აღთქმა სახარება ის გაჩუქებთ გაყევით ცოტა ხანი ალეკოს გაგურთხოთ უფალმა სინათლე სიმღერა ჩემი შენ მიმეწყვიწინ შენ ხარ ხმა ჩემს გულში შენ ხარ სიყვარული არ ვინ არ შენსი ქმილება შენი განგადიდებს შენი შექმნი შენთვის ვარ შექმნილი და მე შენს გარეშე არ ვარ სრულქმნილი შენ ხარ სინათლე შენ ხარ სინათლე სიმღერა ჩემი შენ მიმეწყვიწინ შენ ხარ ხმა ჩემს გულში შენ ხარ სიყვარული არ ვინ არ შენსი ქმილება შენი განგადიდებს შენი შექმნილი ვარ შენთვის ვარ შენს გარეშე არ ვარ სრულქმნილი რა შენ სიყვარულში ვარ რა შენ სიყვარულში ვარ რა შენ სიყვარულში ვარ მე შევიცვალე და ახალი ქმილება ვარ რა შენ სიყვარულში ვარ რა შენ სიყვარულში ვარ მე შევიცვალე და ახალი ქმილება ვარ რა შენ სიყვარულში ვარ რა შენ სიყვარულში ვარ მე შევიცვალე და ახალი ქმილება ვარ რა შენ სიყვარულში ვარ რა შენ სიყვარულში ვარ მე შევიცვალე და ახალი ქმილება ვარ ეს სიტყვები ყველამ ვიცით შენში არის რაც სურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ჩემი ყველაფერი მოდით ყველამ თქვათ შენში
არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ შენში არის რაც მოდით ეკლესია თქვით სიცოცხლე შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე მოდით ერთხელაც შენში არის რაც მსურს სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ არის რაც სუნთქვა ხარ სიცოცხლე ყველაფერი ხარ ჰალელუია გება ჩვენს ღმერთს ეს ღირსია თაღვანისცემის ამენ გება უფალს ჩვენი დღევანდელი მსახურება ამით დასრულდა და კურთხეულ დღეს გისურვებთ